Nadia Khakhali Tseli ar dai dardozoebi chveni tsina saakhalzo gadatsema aris 2023 tseli faktiurat qovel dghe 500 autseba chamogverti da chventan ertad boemzadis akhali tselis tvis dghes itsqeba mogle chveni gadatsema da dghevandeli chveni gadatsemis igit pirveli stumari gakhot qelasatvis saqvareli kompostor shemsurabeli Jumber Amanatashvili zalya mikhalia is rom dghes gvestumret ro gamonakhet dro am satsobebshi da muaghtsiet chvenam de dar atunci când simți că ești premier, atunci când ești premier, tu să mai numești Saram Shidobis, dar mai lupa mă obține pe sine. Saram Shidobis, spiritul Zalian de Dimat Lupa, moțoistul Zalian Mihare Colt, tu când te-am osladat. Rogor Mokton, ce ne stoi? Zalian Mokton, Zalian Lamazi Arista, Zalian Udrotaris, moțobili, da, șvenieri Arista. Ha, da, e hot cu engau, ce urde, bă, uri care ghea, hali simre. E clas, e auțilebat, auțilebat. Rogor, ia, ina sa, ha, tocant, roba, da, modit, ce David, od, șeva, ჯამოთ ასე ვთქვათ 2022 წელი. Როგორი იყო თქვენთვის შემოქმედებითად? Როგორ შეაფასებდით, ასე ვთქვათ, თუნდაც წინა წლებთან? როგორ შეაფასებდი? Აი პირველ რიგში ვიტყოდი იმას, რომ მადლობა ღმერთს, რომ ეს პანდემია, ეს რაღაც ახსენებელი პანდემია უკვე დამთავრდა და უნდა დაიწყოს 2023 წელი. Მე დავარქმევდი ამ წელს ყველა მხელოვანისთვის და ალბათ ყველა შემოქმედი ადამიანისთვის უკვე როგორც სტარტის წელი, რომ უკვე ამუშავდებიან ჯერეთი, რომ უკვე ხედავთ, რომ ბევრი კონცერტები იმართება, უკვე რაღაცა გამოცოცხლდა ჩვენი სფერო, უკვე მოგვენატრა მაყურებელი სცენა და ასე შემდეგ და 2023 წლიდან მე გაძლევთ პირობას, რომ მე ახალ წლამდეც ვაპირებდი რამოდენიმე ახალი სიმღერის ჩაწერას, მაგრამ რაღაც სეზონური გრიპების გამო მუსიკოსები მერემეც მირჩიეს, რომ სანამ არ გადაგედება არ მოეშვები, ოცდახანი შეიკავე თავი და ახალი წლების შემდეგ ჩაწერეო და ну амჯერად მართლა ცოტათი შევიკავებ თავს და იანვრიდან შევდგები ახალი სიმღერების ჩაწერას. Თან ჩვენ ახლა ეთერს მიყვავს, საუბრობდი ძალიან საინტერესო პროექტები გაქვთ, თუ გნებავ ჯერ არ გავაჟღეროთ, მაგრამ ძალიან საინტერესო ორიგინალური იქნება მსმენელისთვის, მაყურებლისთვის, მომავლისთვის, მომავლისთვის იყოს ესა და. კარგი, ეხლა როგორ ემზადებით ახალი წლისთვის? Რამდენად დადიხართ თავად ბაზარში და ზოგადად რაიმე ტრადიციები თუ გაქვთ ახალ წელთან დაკავშირებით? მოგეხსენებათ, რომ მე აქ საქართველოში მე მარტო ცხოვრობ და ჩემი ოჯახის წევრები საზღვარგარეთ ცხოვრობენ. ანუ ფაქტობრივად ემიგრანტები არიან, ხო, ესე გამოდის? Ну, ემიგრანტები არ არის, არ ვიცი, ცხოვრობენ ისრაელში, ცხოვრობენ ბებია, ბევრი წელიწადია. კი. თქვენ თავად არ ქონიათ სურვილი მისცეს? Мне ვიყავი, მე სტუმრად ვიყავი. Ხო, და ხო სტუმრობით შემოიფარგლები? Სტუმრობით შემოვიფარგლები. კი, კი, კი და არ მინდა არსაც წასვლა, მინდა საქართველოსი ყოფნა და მიყვარს ჩემი ქვეყანა. Და იქიდან გამომდინარე, რომ აი რომ მკითხება ბაზარში, კი, ბაზარშიც მედავდივარს. Ძალიან გემრიელს. ძალიან გემრიელ საჭმელებსაც ვაკეთებ. Აი ყველაზე მეტად რომელს გამოარჩევდით საახალწო სუფრიდან, მოდით ასე ვთქვათ, რადგან ჩვენი არის წინა საახალწო გადაცემა. მე საერთოდ ნებისმიერი სუფრა მიყვარს, მაგრამ განსაკუთრებით საახალწლო სუფრა იმით არის კარგი, რომ იქ ჩურჩხელები არის, გოზინაყი არის, ესე თხილი, კაკალი, ესეთი რა რაღაცა. საერთოდ ჩვენ მე მაქვს გადაცემა ეზოთერიკოსთან ერთად და მითხრა, რომ ეს სამი გამორჩეულად რაც უნდა იყოს, ეს არის ჩურჩხელა, გოზინაყი და ბროწეული. Ეს სამეული არის ძალიან კარგი ოჯახისთვის. მართლა? კი, საახალწოთ, ასე რომ ბროწეულიც აუცილებლად დაამატეთ. კი, კი, აუცილებლად. Da, ai amit გამოირჩევა საახალწლო სუფრა. Ზოგადად თქვენ არც გეტყობათ ახლა რომ გიყვართ დიდად. Ხო, არა. საქართველოს აი ბევრს მე არ მივირთმევ და რაღაცა კი მიყვარს გემრიელად მირთმევა, მაგრამ ახლა ვცდილობ რო ცოტა მივიღო. არ ვიცი, მარა ძალიან მიყვარს გემრიელობები, ძალიან მიყვარს ხინკალი, წვარი. Ქართული სუფრა, ნუ ჩვენი რაც არის. Ქართულ სუფრაზე არ ვიცი, საუკეთესო მე მგონი მსოფლიოს არ აქვს. ჩვენ გვაქვს ნამდვილად საამაყო ჩვენი სამზარეულო. კი. და საუკეთესო გემრიელობები გვაქვს ჩვენ მსოფლიოში ნამდვილად, ამას შემიძლია დავიტრაბა ხო, ჩვენი ხაჭაპური, ჩვენი ყველაფერი, ყველაფერი, ყველაფერი.
Da, ai uțcoelepsat, scumos. Uțcoelebi, turistebi, ghiștebi, ce samzare, o special ciamudie, da, knirt, mevem, gemrieli. Rasa curulia, amas, iti, ramhela, mișnuloba, acusamas. Ძალიან დიდი, აი თუ ტურისტული თვალსაზრისით გარდა იმისა, რომ ჩვენი ქვეყანა ყველასთვის მომხიბლელია და ერთ-ერთი ბრილიანტი არის მთელს პლანეტაზე, ხო? Ხო, უკვე გაიცნეს, უკეთ გაიცნეს ჩვენი ქვეყანა და რამდენი დამსვენებელი ჩამოდის და 1000-ჯერ მეტი ჩამოვა კიდემ. Aci, pandemia ro damtavda, uprometi da meti chamura. Mas shemdeg tavistavad uprometi stomari gveqoleba darzvunebuli var da isinits bedniyerebi arian da chveni kveganats tavistavad. Rasakvirvelia, rasakvirvelia. Ari sakhali tseli tkventvis ai qvelase iseti dghesastsauli. Zalian miqvars. Ai meitsi ra makhsendeba rom rodesats stavlobde Sarbrückenshi me makhsos ro sakhats დღეები იყო და მაშინ 90-იანი 90 თუ 91 წელი უნდა ყოფილიყო მახსოვს რომ 15 დეკემბერს თუ არ ვცდები მე წამიყვანეს სარბრუკენიდან პარიზში და იქ არ შეხვდი ახალ წელს, როდესაც მეორედ ვიყავი, მაშინ შეხვდი ახალ წელს იქ. ეს მქონდა ეს ბედნიერება, მაგრამ აი წინა საახალწლო ის რომ იყო მზადება, მორთული ეს შანზელიზეზე, ეს ხეები, ეს განათებები, ყველაფერი, აი ეს განწყობა მე იმდენად ვგრძნობდი და ისეთი ბედნიერი ვიყავი და ისეთი სილამაზე ვნახე და აი ნამდვილად თან მერე რომ იქ მოდიოდა ეს თოვლიც მოდიოდა მერე რო დავბრუნდით სარბრუკენში გადასარევი თოვლი იყო ეს უამრავი საჩუქრები მაჩუქეს აი ღამე იქ დებნენ ნაძვის ხესთან ეს გერმანელებმა დადეს საჩუქრები ყველამ ერთმანეთისთვის მეც ვიყიდე მათთვის საჩუქრები და თითოეულ მათგანმა ჩემთვისაც რაღაცა და რა იყო ეს ყველაზე მეტად ახაც კი მახსოვს მაგრამ რომ გავშალე რაღაცა იქ რადიოლა იყო კიდე რაღაცა სამოსი იყო მამით ძალიან მამაც. ანუ ეს იყო ერთ-ერთი ესეთი გამორჩეული დასამახსოვრებელი. კი, კი, აი სურპრიზები არის და ნაძვის ხეზე ნაძვის მაგარია სურპრიზი. კი, აი რო გიჟდები, ჯერჯერო ძალიან მიყვარს. თაკო ძალიან მიყვარს საჩუქრები, მე მეც ხათა შორის აღნიშნავ რა დაბადების დღე გიყვარსო და ნუ ამბობენ ხომ რო კი რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენ ცოცხლები ვართ გათენ და კიდევ ერთი წელი გვემატება და რაღაცა მე სულ ვამბობ რომ მე მიყვარს, იმიტომ რომ მე მგონია რომ მარტო მე ვარ დაბადებული 24-ში და პლუს ის რომ საჩუქრები კი, ძალიან სასიამოვნო არის. ეხა რო გითხრა რომ ძალიან განებივრებული ვარ საჩუქრებით, არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში როცა მჩუქნიან ძალიან სიამოვნოა და ძალიან რას ისურვებდით ან რომელ საჩუქარს გაიხსენებდით, რომელიც ყველაზე მეტად დაგამახსოვრდათ? მე დამამახსოვრდა ყველაზე მეტად, როდესაც არ ვიცი, რამოდენიმე წლის წინ ეკა მამალაძე მაჩუქა ახალი მობილური. მე მობილური მქონდა ჩამოტანილი იქა ისრაელიდან, ძალიან კაი მობილური მაშინ, მაგრამ უკვე მოძელებული იყო და სურპრიზი გამიკეთა და იმდენად მოულოდნელი იყო ჩემთვის და იმდენად სასიამოვნო, რომ აი ეს დამამახსოვრდა, ძალიან დამამახსოვრდა, ძალიან მე სიამოვნა ბუნებრივია და კარგია საჩუქრები. და ის რამ აინტერესებს, ანუ სიმღერა ჩემთვის ჯუმბერ ამანათაშვილი და გოგოვ გოგოვ შავთვალა. ეს არის რაღაცა ერთმანეთთან დაკავშირებული, რომ გიჟდები მე ამ სიმღერაზე და ალბათ თქვენს დამეთახმებით, რომ ერთ-ერთი აი ესეთი ბომბასავით რო გავარ და ეგ სიმღერა არის, რომის ავტორის თქვენ ბრძანდებით და ნუ სხვა სიმღერებიც თავისთავად, უბრალოდ მე რატომღაც ეს სიმღერა ყველაზე გამორჩეული. არა და ჩვენ მე როგორც აი გოგოვ გოგოვ შავთვალა, აი სხვა სიმღერებიც მაქვს ხო? ნუ რა რამდენი სიმღერა არის და ხო და მაგრამ მე ჩვეულებრივ მიყვარს, აი როგორც სხვა გინდ საიდუმლო, გინდ ასე რაღაც მეხუმრები, გინდ მელამაზი მეგობარი მყავდა, არ ვიცი რომელი ტიპი. და მაინტერესებს ეკასთან ერთად თუ იგეგმება ხა თქვენ აღნიშნეთ რომ იანვრიდან მეტი აქტივობა იქნება და კი აუცილებლად იქნება და ჯერჯერობით უნდა ჩაიწეროს, ჩემი მთელი კონცენტრაცია არის
იანვრიდან ახალი წლების შემდეგ ახალი სიმღერების ჩაწერაზე, იმიტომ ფონოგრამები უკვე მზად არის და მარტო ხმა ესაჭიროება დავადოთ და ანუ ეს იქნება სიახლე თუ ძველი სიმღერა განახლებული? ეს იქნება ახალი, ორივე ახალი სიმღერა იქნება, ერთი იქნება სოლო შესრულება და მეორე იქნება რამოდენიმე მომღერალი ან კოლექტივი და მე ჯერ შერჩევაში ვარ რომ აი ვერ ჩამოვყალიბდი რომ აი ვის მივაღებინო მონაწილეობა, იმიტომ რომ ძალიან დიდი სურვილი მაქვს რომ მივაღებინო მონაწილეობა ახალგაზრდებს, ვინც ჩემი ეგრე ვთქვათ ჩემ სიმღერას მოერგება. ვისაც უყვარს თქვენი შემოქმედება, როგორი ბედნიერი იქნება, რომ თუნდაც აი ამ ჯგუფში მიიღებს მონაწილეობას და ერთ-ერთი იქნება. ხო, აი მე ძალიან თაკო შენიცი რომ მე ძალიან მიყვარს ნიჭიერი ადამიანები და ნიჭიერი მუსიკოსები და მე ძალიან დიდი ყურადღებით ვადევნებ ტელევიზია იქნება თუ რადიო რომ გამოჩნდეს ვინმე ახალი და ეგრე ვთქვათ თუ საჩემო არის ჩავავლო ხელი და მოვიწვიო და ხელით შეუწყო და ჩემ სიმღერაშიც მივაღებინო მონაწილეობა. ამიტომ ჯერ ბოლომდე ვერ ჩამოვყალიბდი, მაგრამ ჩამოვყალიბდები. და იცით, ეხლა ვისაუბროთ სიმღერაზე, რომელსაც დავაპრემიერებ და შემდეგ რა თქმა უნდა მიულოცოთ სრულიად საქართველოს დამდეგი შობა ახალი წელი და ტრადიციებთან დაკავშირებითაც მინდა კითხოთ, თუ გაქვთ რაიმე ტრადიცია ახალ წელს. იგივე 12 საათზე არის ეს, რომ რაღაცებს, ანუ რაღაცა რიტუალებს ატარებს ხალხი, იმიტომ რომ სიყვარული ეწვიოთ, იმიტომ რომ ფული ქონდეთ და ასე ახალ შემთხვევაში თუ ხდება. ახალ წელს პირველ რიგში მანქანა უნდა გავარიდო ეზოს, რომ იმისთანებს ისრიან, რომ უნდა სადღაც დამალო პირველ რიგში, რომ დავწყნარდე. მე რო შემო თუ ცოცხალი შემოვედი სადარბაზოში. მე უკვე შეგდებ ჩაიფიქროთ. მერე უკვე წყდარა შემიძლია ვიყო, ნუ შევხვდები ალბათ სასახლში, თუმცა შარშან თუ შარშანწინ ჩემს მეგობარ ოჯახთან შევხვდი და ძალიან ბედნიერი ვიყავი, არაჩვეულებრივი დრო გავატარეთ. მიუხედავად იმისა, რომ ვთქვათ პირველ სართულზე კარგად ვივახშმეთ და მანქანა გადამალული იყო? მანქანა გადამალული კი, იმათა რო წავედი იქ ისეთ ადგილას დავაყენე რომ ხო და ეს როდესაც რიტუალი არ გაქვს ახალ წელთან დაკავშირებით? ახალ წელთან რიტუალი არ თქვა რომ გახვიდე სადარბაზოში და მერე შემოხვიდე, ხო? ხო, რაღაცა მსგავსი. Ну, სხვათაშორის იძახიან რომ მე ძალიან კარგი ფეხი მაქვს და ну, მეც დავაკვირდი. მე კარგი მეკოლე. კი, როცა დედა ცოცხალი იყო, ყოველთვის ის გადიოდა ხოლმე და შემოდიოდა ხოლმე, იმიტომ რომ ფანტასტიკური ფეხი ჰქონდა დედას და ეხლა მარტო ასე ამ რიტუალს ჩავატარებ, გავალ, შემდეგ შემოვალ და გჯერათ რომ როგორც შეხვდები, როგორი განწყობიდან შეხვდები, რა ემოციითა შეხვდები ახალ წელს, სწორედ ისევე გაატარებო და ცდილობ თუ არა? მე ვცდილობ რომ უბრალოდ კაი განწყობით შეხვდე, მაგრამ მაინც ისე იქნება ყველაფერი როგორც საჭიროა. როგორც საჭიროა და როგორც უფალს სურს, მაინც ისევე იქნება. ეხა მაინც და მაინც უბრალოდ ჩვენ გუჯერა და ჩვენ გვინდა რომ იყოს ასე, მაგრამ შევეცადოთ რომ მაინც განწყობა შევიქმნათ და შემდეგ ახალი წლის შემდეგ რომ ჩაწყნარდება ეს ყველაფერი და თუ არ ვფეთქდით და თუ გადარჩით, მე უკვე ძალიან ბევრი ზარები მაქვს, მიუხედავად იმისა რომ ნახევარი თვის იმთხოვს რომ ჩემთან მოდი ერთად შევხდეთ ახალ წელს, მოდი და თუ ვიქნები მხასიაძე უკვე წავა მეგობრებს სახლში. კი ბატონო, კი სახლში რომ შევხდები ჩემთვის წყნარად, მე Skype შეუძლებელი თუ უნდა ჩემი ოჯახის წევრები უნდა დამირეკონ, მესაუბრონ, მე სხვა მეგობრები რომლებიც ამერიკაში არიან, ევროპაში არიან, ცოტას ვისაუბრებ და ცოტა უკვე დავიღლები და ვეტყვი რომ კარგად იყავი, გეყოფათ მეთქი. აი მე უკვე წავალ სტუმრად და ჩემს ძვირფას მეგობრებთან მირჩენია ვიყო პოზიტიურ ხალხთან, კარგ ხალხთან, თუმცა იქ მგონია რომ ცოტას დავისვენებ, მაგრამ მე რომ მივირთმევთ, მე ერთხარ შარშან თუ შარშანწი რო შევხვდი, მესამე სართულზე ამიყვანეს და კორგი დამახვედრეს და უი მეთქი რა კარგია და დილამდე მააკვრევინეს, მაამღერეს და დაიღალეთ ხა.
მეთქარი მომენდი მეთქი რომ დავისვენო მეთქი. ხო ძირითადად არ გამოდის მეც როცა დაბადების დღეებზე მივდივარ მოდი თაკო ერთი გვიმღერე. მე ვიგე მე ვიფიქრე ერთ სიმღერას ვიმღერებ ორი კაი და მე რომ მერე გათენებამდე. მერე სოლო კონცერტი გამოვიდა. გამოვიდა სოლო კონცერტი, მაგრამ ისეთი კარგი იყო და ისეთ კარგად მახსენდება აი მე ასე მირჩენია. მაგრამ ის რაც თქვენია, რაც ყველაზე ძალიან გიყვარ, თავისთავად სიამოვნებასაც განიჭებთ და ბედნიერებაა, როცა რაღაცა გარკვეულ დღესასწაულს, ეს ახალი წელი იქნება თუ სხვა დღესასწაული, როცა იმას აკეთებ, რაც გიყვარს, მაგაზე კარგი რა შეიძლება იყოს. კი, და ძალიან მინდა თაკო რომ მოვიდეს თოვლი, ძალიან მინდა რომ აი 31-ში წამოვიდეს თოვლი, რომ ვიგრძნო თავიდან ბოლომ. რომ ეს არის აი ახალი წელი მომენტალური რა გწნობ, აი როცა მოდის თოვლი, რომ აი ეგრევე გწნობ, რომ უკვე ახალი წელი არის და მაინც უხდება კი არა, ეს უხდება თავისთავად, უფრო ალამაზე და უფრო ჯადოსნურს ხდის და ახალი წელს. კი, სხვათაშორის მინდა აღნიშნო, მე ნაძვისხე არ მინახია რუსთაველზე ტელევიზიით შეხედე და ულამაზესი ნაძვისხე დგას და ძალიან ლამაზად არის მორთული ქალაქი და ძალიან მიხარია, აი ძალიან მიხარია რომ ასე გალამაზებული არის ჩვენი ქალაქი და ღმერთმა ქნას რომ ყველა საქართველოსში მაცხოვრებელი ადამიანების ცხოვრებაც ასეთივე გალამაზებული იყოს და გაბდღიალებული იყოს. ჯანმრთელობით სავსე მშვიდობა იყოს, რაც მთავარია. ჯანმრთელად ვიყოთ და ღმერთმა მოგცეს ბარაქა და რაც თავარია ბევრი ვაკეთოთ ჩვენ საქმეში, კარგად კი არა, ძალიან კარგად. ახალი სიმღერები ჩავწეროთ, ახალი სიმღერები გამოვიგონოთ. გულით ვაკეთოთ ყველაფერი, ასე ვიტყოდით. რეჟისორებმა გადაიღონ ბევრი ახალი კარგი ფილმი, გამოაჩინონ ბევრი ნიჭიერი ადამიანი. რამდენია ღმერთო მადლობა ღმერთს, რამდენი ნიჭიერები არიან, გინდ მსახიობები, გინდ მომღერლები, მე ხომ ვადევნებ თვალყურს არა, რა კარგი ახალგაზრდობა მოდის. და ამათ ყველას ჭირდება ხელის შეწყობა. და რა კარგია რომ თქვენ გაქვს სურვილი თუნდაც რომ ამ ახალგაზრდებს კი რა საკვირველია და ძალიან მინდა რომ ყველა შემოქმედ ადამიანს ჰქონდეს საშუალება რომ გარდა იმისა რომ საქართველოსში ჩაატაროს კონცერტი იმოგზაუროს მთელს მსოფლიოში იმიტომ რომ ჩვენ საელჩოები გვაქვს ევროპაშიც ამერიკაშიც ყველგან და ყველგან არიან ქართველები ხო ყველა მსოფლიოში არის მიმოფანტული და გარდა იმისა იქ შესაძლებელია რომ კონცერტები მათვისაც გაიმართოს და უცხოელებიც ხო დაესწრებიან ამ კონცერტს არა და მინდა რომ იმოგზაურონ და კონცერტები აკეთონ მარტო თბილისში კი არა თელ მსოფლიოში იარონ აუცილებლად აუ მე ყველა მომღერალს ვუსურვებ, ყველა შემოქმედებით ადამიანს ვუსურვებ, რომ დაიპყროს ყველაზე კარგი სცენები და გაიტანოს ჩვენი ქართული სიმღერა, ჩვენი ქართული კულტურა, გაიტანოს თელს მსოფლიოში. ეს აუცილებელი არის, აუცილებელი. და ახლა მე მინდა ვისაუბროთ სიმღერაზე, რომელსაც დავაპრემიერებთ. ვერ გპოულობ. აა, სიმღერის პრემიერა ხო? ეს დუეტი, დიახ. თავად ისაუბრეთ, მოგვიყევით, როგორი ისტორია აქვს და აა, როგორი ისტორია აქვს? ძალიან თამარ ივერთან ერთად, სხვათაშორის ეს სიმღერა მიხარია, რომ რადიოში პირველად გაჟღერდება, თუმცა სატელევიზიო პრემიერა იყო და ძალიან მიხარია, რომ ხალხმა ძალიან პოზიტიურად მიიღო, ძალიან მოიწონა, თუმცა საკმაოდ ვღელავდი, იცით, იმდენს უყურე მე ლუჩანო პავაროტის კონცერტს, რომელიც მღეროდა შოუ-ბიზნესის ვარსკვლავებთან, სილინდიონთან, მირაი კერისთან, სტინგთან, რა ვიცი, უამრავთან, აი კლასიკური მომღერალი და აი შოუ-ბიზნესის წარმომადგენელი. და ისე მომწონდა და თანაც ძალიან კაი პროექტი აღმოჩნდა, მილიონობით ეგზემპლარი იყო გაყიდული და ძალიან პოპულარობით სარგებლობდა ესეთი სინთეზი. და ვიფიქრე რომ თუმცა თავიდანვე იყო ჩაფიქრებული რომ შოუ-ბიზნესის წარმომადგენლის ერთ-ერთ მომღერას უნდა ემღერა იმასთან, მაგრამ როცა გავიცანი თამარ ივერი ჩემს ახლობელ ოჯახთან ერთად ოჯახში იმდენად შთაბეჭდილება მოახდინა და იმდენად
ai აღფრთოვანებული ვიყავი გარდა იმისა როგორც მომღერალი ეს წინვალე უწინვალესი მომღერალი მსოფლიო მასშტაბის მომღერალი მე პიროვნულად ისეთი მხიარული ისეთი ხუმარა ისეთი გულწრფელი ალალი ადამიანი და ისე მომეწონა ისეთი შტაბეჭდილების ქვეშ ვიყავი რომ მეთხარი ვიფიქრე აი მეთქი ამ სიმღერას ეს სახუმარო სიმღერა არის ნანა ცინცაძის ლექსზე სახუმარო სიმღერა და ვიფიქრე რომ აბა მეთქი ვცადოთ მეთქი იქნება რამე გამოვიდეს მეთქი მე მინდა რომ შენ ნახევარი ესეთი მთლად კლასიკური ხმით არა მაგრამ ინახევრად კლასიკური ხმით იმღერო მაინც სახუმარო სიმღერაა და აი ეს ექსპერიმენტი ჩავატარე და ნუ მე ვფიქრობ რომ მოიწონეს და ძალიან ბედნიერი ვარ ამით ძალიან მიხარია რომ ჩვენ სასწავლებელში დამზადდა ეს ბადრი ფილიშვილის სტუდიაში და დამზადდა არანჟირება ეკუთვნის გია მაჭარაშვილს ლექსი გახლავთ ჩვენი მარგალიტი ქალბატონი ნანაცინცაძე ჩვენი მარგალიტი ჩვენი გენიოსის და აი ასე მოხდა ჩვენი ჩაწერა ამ სიმღერის და ძალიან მადლობელი ვარ რომ მე პატივი მხდა რომ თამარისთან ერთად იმღერე ეს სიმღერა და ძალიან მიხარია რომ თქვენს ეთერში მე ძალიან მიხარია გაიჟღერებს ეს სიმღერა რომ ჩემთვის ახალწო გადაცემაში გაჟღერდება ექსკლუზივის სახით ხომ ასე ანუ სატელევიზიო პრემიერა იყო მაგრამ რადიო სივრცეში პირველად გაჟღერდება და სანამ სიმღერას მოვისმენდეთ და დაგემშვიდობებოდეთ მოდით ჩვენი ეთერის მეშვეობით არ დაიდარდოს მეშვეობით მიულოცეთ სრულად საქართველოს თელ მსოფლიოს იმდა ჩვენ ყველგან გვისმენენ სადაც ინტერნეტი არის და საქართველოში თავისთავად მიულოცეთ დამდეგი შობა ახალი წელი. მე მინდა ყველას მოგილოცოთ დამდეგი 2023 წელი. მთელს სრულიად საქართველოს და მე ვისურვებდი გულით და სულით რომ პირველ რიგში იყოს მთელ მსოფლიოში მშვიდობა, ამაზე ძვირფასი არაფერი არ არის. მშვიდობა და მშვიდობა პირველ რიგში, შემდეგ ვიყოთ ჯანმრთელები. და შემდეგ ვაკეთოთ ჩვენი საყვარელი საქმე კარგად კი არა ძალიან კარგად ვაკეთოთ და მერწმუნეთ ყველაფერი იქნება არაჩვეულებრივად მეტად გვიყვარდეს ერთმანეთი და ბევრი სიკეთე ვაკეთოთ ერთმანეთისთვის იმიტომ ჩვენ ერთმანეთის გარდა არავინ არ ყავს გეთახმებით მადლობა ჩვენ თამამბზალებს პირიქით ძალიან დიდი მადლობა ყველაფრისთვის ძალიან მიყვარხართ და ჩვენც ასევე უმესი მადლობა ყველაფრისთვის გილოცავ დამდეგშობა ახალ წელს და მომავალ წელს ხშირ-ხშირად გელოდებით ჩვენს გადაცემაში აუცილებლად ვაგრძელებთ ჩვენს გადაცემას მოვისმინოთ სიმღერა მოისმინეთ შეაფასეთ შეიყვარეთ მორიცნო მართან ერთად სარეკლამო გოლის დასრულებისთანავე დაგიბრუნდებით ეთერში წინა საახალწო გადაცემა არის 2023.